მისთვის. ჩვენ ცოტა შევცვალეთ ჩვენ საჯარო ლექციების, ასე ვთქვათ, პოლიტიკა, მაქსიმალურად ცოტა სმენელი შემოყავს ჩვენ Zoom-ის პლატფორმაზე და დანარჩენები გვესწრებიან live რეჟიმში Facebook-ის მეშვეობით. მადლობა კიდევ ერთხელ და შეგვიძლია რომ დავიწყოთ. ასევე ძალიან დიდი მადლობა ჩვენს ერთგულ სმენელებს. მადლობა დიდი, მოგესალმებით. კარგი იქნება რომ co-host-ად დავნიშნოთ პრეზენტაცია მოხს გასაზიარებელ და co-host-ის გარშე ვერ სადეთ ახალ გაზიარება. დედიკო. კონი უნდა შეძლოთ უკვე. დიახ, ახლა ვერ. კონი ჩას ხო? დიახ, ჩანს. ისმის ხო ჩემო ხმა? კი, კი, კი. მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა, ვინც დღეს შემოგვიერთდით, დიდი მადლობა უპირველეს ყოვლისა მოწვევისთვის. კარგი იქნება რომ კამერები ჩართოთ, ვისაც შეგიძლიათ, რომ ოფლაინ ერთხელ შემთხვევა სანამ დავიწყებდეთ, რომ რაღაც გარკვეული ინტერნეტის ხარვეზი შემექმნა და კამერა არ ქონათ ჩართული ბავშვებს და მე საუბრობდი რაღაც გარკვეული 15 წუთი და არ ვიყავი შეხვედრაში, იმიტომ რომ რაღაც გარკვეული ხარვეზი იყო ჩემთან. და ასე რომ არ დამიმართოს იმედი არ დამიმართება, ძალიან კარგი იქნება რამდენიმე თქვენგანს რომ ხედავდი ასევე. დღეს ვისაუბრებ ამერიკულ დემოკრატიაზე. ზოგადად ამერიკაზე, რატომ არის ის წარმატებული, ასე დავარქვი ასე ამერიკული დემოკრატია, იმიტომ რომ ეს არის მისი უნიკალური რაღაც გარკვეული პოლიტიკური სისტემა, რომელმაც ის შექმნა საკმაოდ ასე თქვათ განვითარებულ სახელმწიფოდ. ზოგადად წარმატება, რატომ არის ამერიკა წარმატებული, ყოველს თავისი შეხედულება აქვს, ხო? ყველა თქვენგანს რა სფეროში ხართ, მაგალითად, რა სფეროში თავნა იყოს, ალბათ იმ სფეროს შეიძლება დაუკავშიროთ, მაგრამ თითქმის ძალიან ბევრი რამე არის წარმატებული. თუ ხართ მაგალითად კალათბურთელი, იტყვით, რომ NBA მოგწონთ, ხო? წარმატებულია. თუ ხართ მაგალითად ჩართული კინოსფეროში, მუსიკაში, მაინც ძირითადად აქვს ბევრი ადამიანს განსხვავებული გემოვნება, მეც მომწონს მაგალითად კორეული ფილმები, მაგრამ მაინც ისევ და ისევ ამერიკაში არის რაღაც გარკვეული გული. თუ ხართ ჩართული ადამიანის უფლებების საკითხებში, მაგალითად, მაინც რაღაც გარკვეულ იდეალებს არა მარტო ამერიკაში, არამედ დასავლურ სამყაროში ხედავთ, ხო, იქიდან მოდის მაგალითად ადამიანის უფლებები ასე შემდეგ. ნებისმიერ სხვა სფეროში იქნება ეს ჯანდაცვა, მედიცინა თუ რა, თავისი გარკვეული ხარვეზები. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატები მაინც რჩება ერთ-ერთ ყველაზე განვითარებულ და ისეთ სახელმწიფოდ, სადაც ყველა სხვა სახელმწიფოში ცხოვრობ ადამიანს, თქვათ, როგ ითხოვ განსაკუთრებით განვითარებად და განვითარებად და ეს გარდამავალ პერიოდში მყოფ სახელმწიფოებში ცხოვრობ ადამიანებს მაინც გეტყვია რომ მათ უნდათ ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრება. რამ გამოიწვია ეს გარკვეული წარმატება დღეს, რომელიც თითქოს შესუსტდა და გეტყვით ამის შესახებაც, რამ გამოიწვია ეს წარმატება, მისი დამსახურება, ამაზე ყოველს თავისი აზრი აქვს, თუმცა მე შევეცდები რომ რაღაც გარკვეულწილად განახოთ თუ რა კონკრეტული საკითხები განისაზღვრა მის დაფუძნების პერიოდში, რომელმაც გამოიწვია რომ ადამიანების და ინდივიდების ძალიან დიდმა ნაწილმა ცალ-ცალკე და შემდგომ ერთიანად მიაღწიეს გარკვეულ შედეგებს თავის სფეროებში და შექმნეს სახელმწიფო, რომელიც დღემდე საკმაოდ ძლიერია, რომელიც არის, თქვათ, ეკონომიკის მხრივ ძალიან ძლიერი სახელმწიფო, რომელიც არის ჯარის მხრივ ყველაზე ძლიერი სახელმწიფო და ეს რეალურად ზომას მის განვითარებასაც რაღაცებში მოიკოტრებს, თუნდაც იქნება ეს კოვიდი, ხო, ეს კოვიდის მხრივ არისო ამერიკის მიღწევები ძალიან კარგი, მაგრამ ისევ და ისევ ის რჩება ერთ-ერთ მნიშვნელოვან სახელმწიფოდ, რომელსაც ძალიან დიდი გავლენა აქვს სხვა სამყაროზეც და შეუძლია დღის წესრიგი შეცვალოს საკმაოდ მარტივად.
ორგანიზაცია ან ზოგადად კარგი იქნება რომ ჯერ დღევანდელ შეხვედრას ვატარებ ეს ჩემი ასე ვთქვათ სადაც მიწოვენ ეს ჩემი რაღაც კარ კოლექციათა ციკლი მაქვს ეს პროექტი არიზონას პარკში რომელიც შეგვიძლია მე გავიზიაროთ ინფორმაცია თქვენ სადაც თქვენი ვედი ამ პროექტში ეს არის ჩვენი გვერდი აინდების ცენტრის თუ გინდათ გაიგოთ მეტი ინფორმაცია ზოგადად მის ფილოსოფიის შესახებ და ასევე ამერიკის ზოგადად ამერიკული ღირებულებების შესახებ შეგვიძლიათ მოიწონოთ მე ლინკს გაგიზიარებ და ასევე ყოველს ვეურვებ ხოლმე სტუდენტებს არის ერთ-ერთი ვიდეო შეგვერდზე რომ შემოხოთ ვიდეოს ნახავთ არის იქ ერთ-ერთი ვიდეო ბოსტონის კონფერენცია ამიტომ თუ გაინტერესებთ მის ფილოსოფია გაიგოთ მეტი არა ონლაინ არამედ რაღაც რეალური გარემოდან ამერიკის შეერთებულ შტატებშივე გაემგზავროთ აი ეს ვიდეო ნახეთ ის ბოსტონის კონფერენციაზე დეტალური ინფორმაციის მოგაცვლით არის სკოლარშიპები და ამაზე შეგიძლიათ მოგწეროთ თუ რაიმე შეკითხვები გქონდათ page-ზე. რატომ არის ამერიკა წარმატებული? რას ნიშნავს წარმატება? უნდა დაუბრუნდეთ იმ კონკრეტულ დროში, როცა ამერიკის შეერთებული შტატები დაარსდა, ხო? თუ გინდა გავიგოთ, რომ რასთან შედარებით წარმატებული. ერთ-ერთი ასე ვთქვათ, ერთ-ერთი მოცემულობა არის ეს, რომ შევადაროთ რაღაც კონკრეტულ სხვა სახელმწიფოებს და კონკრეტულ დროს, რომ განსაზღვროთ, რამდენად წარმატებული იყო. მოდით შევადაროთ სანამ ამერიკა შეიქმნებოდა იმ კონკრეტულ დროს. ამ პერიოდში სანამ ამერიკის შეერთებული შტატები ჩამოყალიბდებოდა ევროპას რომ გადავხედოთ, იმიტომ რომ ამერიკის კონტინენტზე უკვე სხვა პროცესები ყოვიდრე ვთქვათ, უფრო რაღაც სხვა თითქმის რაღაც გარკვეული ისინი არსებობდა, ანუ საკმაოდ განვითარებადი წყობა იყო თავისი რაღაც კულტურული ელემენტები, თუმცა ძირითადი განვითარება სადაც იყო, ვთქვათ იქნება ეს ახლო აღმოსავლეთი, იქნება ეს აზიის ნებისმიერი ნაწილი და ვთქვათ ევროპა, ამ საზოგადოებებში ძირითადად და განსაკუთრებით ევროპაში არსებობდა გარკვეული დაყოფილი საზოგადოება, ვთქვათ ერთმანეთზე დამოკიდებული პატრონული საზოგადოება, სადაც თავარ ასე ვთქვათ სიმბოლოს წარმოადგენდა მეფე, მონარქი, შემდგომ მას მოსდევდნენ ვთქვათ ეს ნობელს ანუ დიდგვაროვნები, ამას მოსდევდნენ ჯარისკაცები და ჩვეულებრივი ადამიანები აქ იყო, ხო? ეს საყოფილი იყო ვთქვათ მუშები, ხელოსნები, ვაჭრები და ამის შემდგომ მოდიოდა ყველაზე ხშირად უფლებო შეიძლება უმეტეს შემთხვევაში უფლებო მონები, რომელსაც არანაირი უფლება არ გააჩნდათ და სხვათა შორის უფლებები ძალიან მცირე გააჩნდა სხვა ჯგუფებსაც. იქნებოდა ეს ვაჭარი, იქნებოდა ეს ასე ვთქვათ ხელოსანი თუ მუშა თუ სხვა ნებისმიერი უფლებები ძირითადად იყო დაყოფილი არა თანასწორად არ ქონდათ ეს უფლებები, არამედ უფლებები მოძიდა რაღაც ზემოდან ქვემოთ, მეფის ყველაზე ძველი უფლება ჰქონდა და უფლებების წყარო და სახელმწიფოს წყარო ასე საზოგადოებებში, ანუ სახელმწიფოს წყარო რას ნიშნავს? უფლებას რომ მართვა ყოფილიყვნენ მონარქები და შესაბამისად ისინი იყვნენ ღმერთის იდეის გამტარებლები და არავის ასე ვთქვათ არ შეეძლო რომ ისინი გაეკრიტიკებინა, იმიტომ რომ ისინი თავიანთ თავს ნიშნავდნენ როგორც ღმერთის წარმომადგენლებს, იქნებოდა ეს ჩვენ ბაგრატიონები თუნდაც, ხო? იქაც არის რომ ისინი რაღაც გარკვეულ ბიბლიურ ირების თამოვლებად მიჩნდნენ თავს. თუ იქნებოდა ეს ევროპის ისმერი საგვარად ლეგიტიმაციას იქნებდა აღმერთისგან. და ჩვენს დღევანდელ საზოგადოებას და სამკუთხედში ქვემოდან ზემოთ ასოდან ზემოთ რაც თავარია ამ განვითარება, ხო? ქვემოდან ზემოთ განვითარება ამას რო უროთ წარმოუდგენელი იყო, ეს იყო დამოკიდებული ან შენ რაღაც გარკვეულ გენეტიკურ კოდზე, ვისი შვილი იყავი, ან რაღაც გარკვეულ თითოეულ შემთხვევაში, ხო? ჩვენ გვახსოვს რა ისტორიიდან, რომ ეს რაღაც გააკეთა თავადობა უბოძა და ასე შემდეგ. სხვა შემთხვევაში შენ დამსახურებები ჩვენი შრომით შენი განათლებით ძალიან რთული იყო რომ თუნდაც მე გამხდარიყავი ან პოლიტიკურიანი გამხდარიყავი. დღეს დღეობის მარტივ სახელმწიფო მარტივ ეს წარმოუდგენელი იყო თქვათ იმ პერიოდში.
და ასევე დღეს ყველანი აქ ეს რა დავაკვირდეთ ყველანი აქ ინსაც შეხვედრაზე ვართ გარკვეული თანასწორ უფლებიანი ხო აა და ვერანი ვერ გვეთქვის რომ აგერთოს მოხალხებს ან მე მაქვს თქვენზე მეტი უფლება ხმა წდება და ეხლა ეხლა წდება კიდე машин амоблу интернетზე გადავიტან ახლა როცა წვიმს აშკარად ინტერნეტის ხარვეზია და ამობილურ ინტერნეტზე გადავიტან ახლა როგორი წიგნია ზუსტად და ეხლა ის მის ხმა თუ არა? დია, ის მის ხმა ერთგან. იმედი არ გაჭედავს, რაღაც რეწვიმს საშკარად ინტერნეტის პრობლემა. ხო, გადავიდეთ შემდგომ. ასევე ამ პერიოდში იყო სიტყვისად გამოხატვის თავისუფლების კაცრი შეზღუდვა. და რას ნიშნავს ხო სიტყვისად გამოხატვის თავისუფლება? ეს არის თავისუფლება იმის, რომ შენ რასაც იაზროვნებს შენს გონებაში, ის საჯაროდ თქვა. და ეს არის რაღაც გარკვეული ფუნდამენტის საზოგადოების განვითარების, იმიტომ რომ იმ საზოგადოებაში, სადაც ჩვენ ვერ იტყვიმას, რასაც ვფიქრობ, შეიძლება ასევე ვერ თქვა ის განვითარება, რაც მოიფიქრე. ანუ რაღაც იდეა დაგება და განვითარების და ვეღარ თქვა, იმიტომ რომ გეშინოდეს, რომ კოცონზე არ დაგწოს, ხო? აი ესეთი პროცესები, როცა შენს რაღაც გარკვეულ სიტყვის თავისუფლებაზე არის რაღაც სადამსჯელო აპარატი, რაღაც გარკვეულად კითოთვალებს რომ შენ რაღაც არ თქვა და მე დაგსაჯეს კოცონზე, კეტავს განვითარებას, იმიტომ რომ შენ თუ რაღაც ვერ მოიფიქრე, რაღაც უბრალოდ მოიფიქრე და საჯაროდ ვერ თქვი, განვითარება ავტომატურად ასე ვთქვათ, შეჩერდება, იმიტომ რომ დასჯილი იქნება შენ ამ განვითარების გაჟღერებისთვის, ხო? და ჩვენ ეს ძალიან კარგად ვნახეთ ისტორიაში, ვთქვათ, იყო მეცნიერული მიღწევები, რომლებიც რომელთა ავტორები ციკლით დასაჯეს, იმიტომ რომ მათ რაღაც გარკვეული განსხვავებული იაზროვნეს ხო იმ კონკრეტული პროცესებიდან ვთქვათ უარყოფითი და განსხვავებული ვთქვათ თუ იყო დედამიწა ბრტყელია მათ ქვის დედამიწა ბრტყელია და უბრალოდ დაისაჟნენ შესაბამისად რაღაც გარკვეული ჩაკეტვა მოხდა ეს არის შუა საუკუნეები ამერიკის შეერთებული შტატების დაარსებამდე და მის პერიოდშიც არის გარკვეული შუა საუკუნეები ბნელი საუკუნეები როგორც მას ინგლისურში უწოდებენ dark ages რაც ნიშნავს ბნელი რო აი ეს პროცესები ხდება. გონება არ არის თავისუფალი, გონება არის დაჩაგრული, შეიძლება ვიღაცას მაინც აქვს ის თავისუფალი გონება და თავისუფლად აზროვნებს, მაგრამ მან თუ ის ნაზრები საჯაროდ გამოიტანა, მას აუცილებლად დასჯიან სიკვდილით და შესაბამისად საზოგადოების განვითარება იკეტება, იმიტომ რომ ისევ და ისევ ჩვენი განვითარების, აი რომ დავაკვირდეთ, ჩვენი საზოგადოების განვითარების წყარო ყოველთვის არის გონება. პირველ ყოფილი ადამიანი გონებით მივიდა იმ დასკვნამდე, რომ უნდა რაღაც გამოეთალა და მე გამოეყენა სანადირო იარაღად. პირველ ყოფილი ადამიანი ასევე გონებით მივიდა იმ დასკვნამდე, რომ რაღაც რო ჩაუვარდა ნიადაგში და ამოვიდა, ესე იგი რაღაც შეუძლია დათესოს და მოიმკოს, ხო, საქონლის მოსავალი. ყველაფერი ის იყო გონების შედეგი. არა მარტო ამ პერიოდში, არამედ შემდგომშიც. ვაქცინა იქნება ეს, ნებისმიერი მედიკამენტი იქნება ეს, ნებისმიერი, რა ვიცი, რითიც ჩვენ ცხოვრობთ, ხო, აი სუფთა წყალი იქნება ეს, სუფთა საკვები იქნება ეს, ვარგისის საკვები, ყველაფერი ეს არის მეცნიერების დაკვირვების ლოგიკის შედეგი, ხო, რაც არის რეალურად გონების გამოყენება. ესენი არავი არ მოვიდა რაღაც ციდან, ადამიანმა იფიქრა, დაფიქრა, ეს მე რო თავისუფლად გამოიყენა ეს
ცოდნა ხო, იმიტომ რომ მე თუ დაფიქრდი რომ მაგალითად მედიკამენტი იქნება რომ ეს რაღაც წყალი და შაქარი შეურიო, მე ეს უნდა შემეძლოს რომ თავისუფლად თქვა. თუ მე მეტყვია რომ შენ თუ ამას იტყვი სიკვდილი დაგჭირ, მაშინ მე აღარ ვიტყვი, ხო? და საზოგადოება დაკარგავს ამ დიდ განვითარებას. შესაბამისად, როცა გვაქვს ეს რაღაც გარკვეული გამოხატვის თავისუფლება, უფრო განვითარებისკენ სწრაფვა ადვილდება. შუა საუკუნეებში ეს ასე არ იყო. შემდგომ იწყება პროცესი, რომელმაც რადიკალურად შეცვალა გარემო. ამ პროცესს ქვია განმანათლებლობა. აი აქაც ფოტოზე ხედავთ, რომ ადამიანის რაღაც ერთ-ერთი გარკვეული ორგანო განათდა. და ეს ორგანო არის გონება. ანუ აქ ხდება ხო ეს რაღაც ამას უკავშირებთ, მან ტვინის აპარატს უკავშირებთ გონების გამოყენებას. განათდა გონება. უბრალოდ საზოგადოებამ რაღაც გარკვეული ღირებულება დაინახა, რაც ადრე უკვე დანახული იყო ძველ საბერძნეთში გონებაში, გონების მოქმედებაში, გონების მნიშვნელობაში და დაუბრუნდა იმ საწესებს. ამ საუკუნეში, ასე ვთქვათ, აი ამ გონებაზე ორიენტირებამ ზოგადად ყველა სფეროში გამოიღო რაღაც გასხვავებული და გამორჩეული შედეგი. მაგალითად იქნება ეს რელიგიის სფეროში, ხო? გაჩინა თქო ინდივიდუალისტური რელიგიები, აი პროტესტანტული მიმართულებები. რატომ ინდივიდუალისტური? იმიტომ რომ გონება, როგორც ასეთი, არის ინდივიდის საკუთრება. არ არსებობს კოლექტიური გონება. მე მაგალითად ეკატერინესთვის, მარისთვის, სეპლონასთვის ვერ ვიაზროვნებ. მხოლოდ თქვენ შეგიძლია თქვენი საკუთარი თავისთვის ვიაზროვნოთ. და მხოლოდ თქვენ შეგიძლია თქვენი საკუთარი თავისთვის განსაჯოთ რა არის კარგი. და არის ცუდი. მე შეიძლება გირჩეთ, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც თქვენი ცი თქვენი თავისთვის რა არის კარგი, მე თქვენთვის ვერ ვიაზროვნებ. ასევე ყველანაირი ჩვენ გარშემო განვითარება რაც არის, შეიძლება იყოს თანამშრომლობით შექმნილი, მაგრამ ყველანაირი იდეას განვითარებისას საფუძველი აქვს ერთი ადამიანის გონებაში. და სწორედ აი გონება არის რაღაც გარკვეული ინდივიდის ინდივიდუალიზმის, რაც რო უყურებთ ყველაფერს, რო გვინდა ინდივიდუალიზმი და არაფერ კოლექტივიზმი, ამის ფუნდამენტი არის რომ ჩვენი გონება, რითი ჩვენ გადავრჩებით და რითი ჩვენ ასე ვთქვათ ამ სამყაროს შევინაცვლებთ და ამაზე ხუთშაბათს ძალიან კარგად ვისაუბრებთ ფილოსოფიის ნაწილში, ეს გონება არის ინდივიდუალისტური, შესაბამისად ჩვენ ვაღიარებთ ინდივიდის მნიშვნელობას და არა კოლექტივის. როგორც გითხარით, ეს მიდგომა, რომ მნიშვნელოვანია ინდივიდი და მისი გონების თავისუფლება, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სფეროში გადაითარგმნა განსხვავებულად, ხო? რელიგიაში უკვე თქვით, რომ მარტინთერმა, ვთქვათ, მნიშვნელობა დაინახა ადამიანში, დაიწყო გარკვეული პროცესი ინსტიტუციის მიერ, წინააღმდეგ, ეკონომიკაში გადაითარგმნა ასევე და უფრო ინდივიდუალურიენტირებული ეკონომიკური სისტემები გამოჩნდა, ხო, აი მაქინა იწყებს შესახვას კაპიტალისტური სისტემა, რაც არის რომ ინდივიდი არის მთავარი და მისი რაღაც გარკვეული ის არ უნდა შეეწიროს სხვა ჯგუფს, სხვა ადამიანს, მაქსიმალურად თავისუფალი უნდა იყოს ეკონომიკურ საქმიანობაში და სახელმწიფო არ უნდა ერეოდეს მის საქმიანობაში. ასევე გადაითარგმნა პოლიტიკაში. აქამდე თუ მაგალითად ხელისუფლების წყარო, ვინც მართავს, ხო, იყო ღმერთი და რაღაც გარკვეული მისტიური ძალები, ვთქვათ, ები ამბობდა, რომ ვთქვათ, არ არის რელიგიას არ აქვს მნიშვნელობა, ძირითადად მონარქები ამბობდნენ, რომ ისინი იყვნენ ზემოდან დანიშნულები. აქ უკვე შემოდის ახალი პოლიტიკური ფილოსოფია, ერთ-ერთი ფილოსოფოსი ჯონ ლოკი, რომელიც იძახის და ამბობს, რომ ხელისუფლების წყარო არის ზოგადად ადამიანები, ყველა ინდივიდი, ჩვენს გარშემო ყველა არ მოიცავს ის ამბობს მარტო თეთრკანიან ადამიანებზე, თეთრკანიან კაცებზე, მაგრამ პრინციპი რომ რაღაც გარკვეული თანასწორობა არსებობს, თუნდაც იმ რაღაც ძირი ჯგუფში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თავარი პრინციპი. მიუხედავად იმისა, რომ ის სხვა ჯგუფებს არ მოიცავს, ეს არის გარკვეული პრინციპი, რომელიც შემდგომ დაედო საფუძვლად იმას, რომ სხვა ჯგუფებიც ყოფილიყვნენ თანასწორუფლებიანი. და ჯონ ლოკი ერთ-ერთ თავის ძალიან საინტერესო ნაწარმოებში წერს. ბოლოში წავიკითხავ, კერძოდ მას აქვს დაშის ბუნებითი უფლება სხვა ადამიანებზე საუბრობს, სხვების მიმართ, თუ სხვა, ასე ვთქვათ, თქვენს უფლებას არ აღარ აქვს, იმ ბუნებრივ მდგომარეობაში სადაც კანონები არსებობს, თქვენ გაქვთ რაღაც გარკვეული ბუნებითი უფლება, რომ დაიცვა თქვენი სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება. და ჯონ ლოკი, ასე ვთქვათ, აი ამ
კონკრეტული წინადადებით მიდის ძალიან დიდ იდეამდე, რომელიც დაეფუძნა ძალიან ბევრ სახელმწიფოს შემდგომში და ძალიან ბევრ სახელმწიფოს განვითარებას. Ну, აქამდე თუ იყო რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ, მეფე და შემდგომ სხვები, და ეს მეფე იღებდა ღმერთისგან ძალაუფლებას, ახლა არის სრულიად პირიქით მან ამოაყირავა ეს გარკვეული სისტემა და თქვა რომ სახელმწიფოს წყარო არის ადამიანი, ჩვენ ადამიანები თანხდებით, რომ ჩვენ გვინდა გარკვეული სახელმწიფო, რომელიც დაიცავს ჩვენს უფლებებს, სიცოცხლის თავისუფლებას და საკუთრებას და სხვას არაფერს. ჯონ ლოკი ასე უყურებს ამ საკითხს, მე მოდიან ფილოსოფოსები ხო, რომ სხვა საკითხებშიც ამბობდა, რომ აქ უნდა იყოს სახელმწიფო, აქ არა და ასე შემდეგ. ჯონ ლოკი ამბობს, რომ მარტო უნდა დაიცვას სახელმწიფო ჩვენი სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება. და ჩვენ ვართ ხელისუფლების წყარო. ესე იგი, ჯონ ლოკი ახლა როგორ დაუკავშიროთ გონებას? თუ არის ადამიანის გონება მნიშვნელოვანი, მისი მოქმედებისთვის უპირველეს ყოვლისა საჭირო სიცოცხლე, თავისუფლება, რომ ან ჩვენი გონების გამოყენების თავისუფლება გქონდეს და სიცოცხლის შენარჩუნებისთვის ჩვენ გვჭირდება საკუთრებაც, ხო? ანუ საკუთრების უფლება ნიშნავს, რომ თქვენ თავისუფალი იყოთ, რომ რაღაც ქმედებები განახორციელოთ, რითიც მიღებულ ღირებულებას თქვენ თავს შეუნახავთ. ანუ რაღაც რაღაც მოსავალი გააკეთებთ, თქვენ თავისთვის შეინახოთ, რომ თქვენი სიცოცხლე განიცდიოთ. აი ამ სამ მნიშვნელობას, სამ უფლებას ანიჭებს მნიშვნელობას. ეს არის ინდივიდუალური უფლებები, რომელიც თითოეულ ადამიანს გააჩნია და მისგან განუყოფელი. ან თქვენ თუ გინდათ რომ გარკვეულად იცოცხლოთ, იცხოვროთ, თქვენ გჭირდებათ ეს უფლებები, რომ იცხოვროთ. ამაზეც ხუთშაბათ უფრო მეც გესაუბრებით და შეგვიძლია ჩავშალოთ, საიდან მოდის ეს უფლებები და რეალურია თუ არა ისინი. ახლა გადავიდეთ. აი ამ პერიოდში ჯონ ლოკის ნაზრებს და შემდგომ სხვადასხვა პროცესებს დაემყარა ბევრი რაღაც გარკვეული მოვლენები სამყაროში. და ერთ-ერთი მოვლენა იყო აქედან, აი ამ სამ მოვლენა ერთ-ერთი. ეს ორი მოვლენაზე რო გესაუბროთ, 1700-ში მოხდა სამი მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც აი ამ განმანათლებლობის და ამ გონების გახსნის შედეგია. ერთი რო ადამ სმიტმა, ერთ-ერთმა ეკონომისტმა, ძალიან ცნობილმა კაპიტალიზმის მამასაც უწოდებენ ხოლმე, შეიძლება დაწერა წიგნი ხალხთა სიმდიდრის შესახებ, სადაც ჩამოაყალიბა რაღაც გარკვეული კაპიტალისტური ეკონომიკის პრინციპები და საფუძვლები, ვისაც ეკონომიკა გაინტერესებს. ალბათ გეცოდინებათ ეს წიგნი, სამომავლოდ შეგვიძლია წაიკითხოთ. ასევე მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ძრავის შექმნა, ძრავა, რაც შემდგომ გამოყენებული იყო ინდუსტრიული რევოლუციისთვის და გამდიდრებისთვის. მესიჯი გქონს კიდე ხოლმე წდება. და ასე ვქოთ, მესამე მნიშვნელოვანი მოვლენა, ეს იყო 1776 წელს ასევე, და თქვენ თუ იცით რა მოვლენაზეა საუბარი. მესამე მოვლენა, ორი უკვე გითხარით. აბა, თუ გაქვთ იმის მოსაზრება? კი ბატონო. მესამე მოვლენა ეს იყო ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის შექმნა, თომას ჯეფერსონის და სხვა ავტორების მიერ, ძირითადად თომას ჯეფერსონმა შექმნა. და რატომ იყო ახლა ეს მნიშვნელოვანი? ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციის შედეგად აშშუმ დიდ ბრიტანეთს, რომლის კოლონიაც იყო, განცხადა, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული დამოუკიდებლობის და თავისუფლების უფლება, და მან ეს გარკვეული უფლება, რო აღნიშნა რომ აქვს უფლება, დააფუძნა კონკრეტულ დოკუმენტს, და ეს დოკუმენტი და ეს ფილოსოფია, ზოგადად ეს დოკუმენტი არა, ეს ფილოსოფია იყო ჯონ ლოკის ფილოსოფია, და თომას ჯეფერსონმა ძალიან მნიშვნელოვნად გამოიყენა ჯონ ლოკის ნაზრევი ამ კონკრეტულში. თომას ჯეფერსონმა დაწერა ასეთი წინადადება: ჩვენთვის თავისთავად ცხადია ის ჭეშმარიტება, რომ ადამიანები შექმნილი არიან როგორც თანასწორი არსებანი, რომ მათ მერტმან მიანიჭა გარკვეული ხელშევალი უფლებები. ნახეთ, ჯონ ლოკმა ეს თქვა, როგორიცა სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერებისკენ ტოვა. აქ საკუთრება აღარ არის, ან ბედნიერებისკენ ტოვა, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საკუთრება არ მოიაზრება, რომ ამ უფლებათა განსაკუთრებულად იქმნებიან მთავრობები. ნახეთ, ადრე თუ ღმერთი ანიჭებდა სახელმწიფოს ძალაუფლებას,
ეხლა აი ეს კონკრეტული უფლებების დაცვა ანიჭებს და ადამიანი ანიჭებს მას ლეგიტიმაციას. რომ ამ უფლებათა განსაკუთრებლად იქმნებიან თავრობები, რომლებიც თავიანთ კანონის ძალაუფლებას ღებულობენ, ან ძალაუფლებას ღებულობენ იმათი თანხმობით, ვისაც ისინი განაგებენ, ანუ ადამიანების თანხმობით, ვინც უნდა მართოს. დღევანდელ იმაში რო ვთქვათ, დღევანდელ გარემოში რაღაც თავრობას პრეზიდენტი იღებს ლეგიტიმაციას მისგან, ვინც უნდა მართოს. ანუ მოქალაქეები, ჩვენ მოქალაქეები, ხო? რომ თუ განგებლობის რაიმე ფორმა ოდესმე ამ მიზნის შემლახავი გახდება, ხალხს ენიჭება უფლება შეცვალოს ან გააუქმოს იგი და შექმნას ახალი მთავრობა. ესე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მეფის შემთხვევაში ეს უფლება არ არსებობდა, ხო? იქ იყო რაღაც გარკვეული, ვთქვათ, შემდგომში მეფის წინააღმდეგ აჯანყება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს იმ კონკრეტულ მომენტებში უფლებად არ აღიქმებოდა, როგორც ასეთი, ხო? ეს შემდგომ ამოვიდა, რომ რადგან ადამიანები, მოქალაქეები არიან წყაროს სახელმწიფოსი, ის სახელმწიფო და მთავრობა ამას შეიძლება ერთ გაიგივებულად ხმარობდნენ ამ ორ სიტყვას, თუ არ ასრულებს რაღაც გარკვეულ ვალდებულებას, რის გამოც ის შეიქმნა, შეუძლია ხალხს რომ ის შეცვალოს. თეორიულად ასე თქვა გარკვევა იმ კონკრეტულ დროში აზროვნების, იმიტომ რომ აქამდე ეს არ იყო ასე და ინდივიდს საერთოდ არანაირი უფლება არ ენიჭებოდა. აშშ-ის დამოუკიდებლობის დეკლარაციამ ეს პრინციპი აღიარა. და აშშ გარკვეულწილად ამ დეკლარაციის, ეს არის აშშ-ის დაარსების ასე თქვა მნიშვნელოვანი ფუნდამენტი ეს დეკლარაცია და ძალიან ვთქვით რომ თქვენ წაიკითხოთ არის ქართულად ნათარგმნი. ეს გახდა გარკვეული თავარი პრინციპი იმის, თუ რაზე დაფუძნდა აშშ. ამერიკის შეერთებული შტატები სხვა სახელმწიფოებთან შედარებით ეთა განსხვავებით დაფუძნდა თავარ პრინციპზე, რომელსაც ჰქვია ინდივიდის უფლებები. მიუხედავად იმისა, რომ იმ პერიოდში ეს უფლებები იყო გარკვეულწილად მხოლოდ თეთრკანიანი მამაკაცების და ნაკლებად იყო ქალების, ნაკლებად იყო შემდგომ შავკანიანების და შემდგომ სხვა ჯგუფების, მიუხედავად ამისა, პრინციპი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ არსებობს პრინციპი თანასწორ უფლებიანობის, ნუ იმცირე ჯგუფში, მაგრამ ამ პრინციპის გარეშე ალბათ წარმოგვიდგენელი იქნებოდა, რომ ეს პრინციპი შემდგომ ყველაზე გავრცელებული იყო. ჩვენ ვაღიაროთ, რომ რა თქმა უნდა იყო პრობლემა, რომ ეს ყველაზე არ იყო გაზოგადებული, მაგრამ ასევე ის ნაღობსოთ, რომ ის კონკრეტული პრინციპი იმ ჯგუფში, რაც იყო თქვათ თეთრკანიანი მამაკაცები, იმ კონკრეტულ ჯგუფში არსებობდა და ეს არის ძალიან დიდი მიღწევა, იმიტომ რომ სხვა სახელმწიფოებში და სხვა კონტინენტებზე იმ პერიოდში ეს თანასწორ უფლებიანობის პრინციპი არ იყო ისე აღიარებული, როგორც თქვათ ეს აშშ-ის დამოუკიდებლობის დეკლარაციაში. და ისევ და ისევ მხოლოდ აი ამ დასავლური სამყაროს ნაზრევიდან წამოვიდა ჩვენკენაც, ვთქვათ, აფრიკისკენ, ხო, აზიისკენ ეს რაღაც გარკვეული თანასწორ უფლებიანობის და იმის პრინციპი, რომ სახელმწიფოს წყარო არის ადამიანი, დემოკრატია, ისე უხეშად რა დემოკრატია პირდაპირ შეიძლება უწოდოთ ამას. თუმცა ამერიკულ დემოკრატიაზე რატო გამოყავ ეს ცალკე კეთებით აუცილებლად. ესე იგი, მთავარი მნიშვნელოვანი განსხვავება, რამაც გარკვეულწილად წარმატების ფუნდამენტი გახდა, ეს იყო, რომ სახელმწიფო დაეფუძნა ინდივიდს, სახელმწიფო გახდა ინდივიდის მსახური და არა პირიქით, და ინდივიდს უღიარდა ის ძირითადი თავის ფუნდამენტური უფლებები, რაც არის სიცოცხლე, თავისუფლება გონების გამოყენების და ბედნიერებისკენ ტოლვა, თავისუფლება გონების გამოყენების და მისი შედეგის გაჟღერებისაც, ანუ თქვენ თუ იაზროვნეთ, ის უნდა გააჟღეროთ. ხო, ადამიანის უფლებებზე შემდგომ შეგვიძლია ვისაუბროთ. ეს არის კონკრეტული ფილოსოფოსი, რომელიც ფილოსოფიისა შემდგომში გავეცნობით, აინ რენდი, რომელმაც ასევე ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ კონკრეტულ ამერიკული ღირებულებების მეტად წარმოჩენაში და ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ჩავარდნების შევსებაში, იყო რაღაც გარკვეული ჩავარდნები იმ მხრივ, რომ ეს უფლებები, ეს ფუნდამენტური უფლებები საიდან მოგვდის ჩვენ, აი როგორ უნდა დავამტკიცოთ ეს და ამაზე როცა ობიექტივიზმზე ვისაუბრებთ, აუცილებლად განახეთ ინფორმაციას. ასევე შეიქმნა სისტემა, რომელიც იქნებოდა მაქსიმალურად დაცული ტირანიისგან. ეს იქნებოდა სახელმწიფო, რომელიც მხოლოდ დაიცავდა ადამიანის ინდივიდუალურ უფლებებს, ანუ მე დამიცავდა თქვენგან, როგორც ერთ სახელმწიფოში, ჩვენ ყველას დაგვიცავდა სხვა სახელმწიფოსგან და დაიცავდა ჩვენ საკუთრებას. გვექნებოდა პოლიცია, რომ ერთმანეთისგან დავეცავით, გვექნებოდა ჯარი, რომ სხვა სახელმწიფოსგან დავეცავით და გვექნებოდა სასამართლო, რომელიც დაიცავდა ჩვენ საკუთრებას
და ასევე შეიძლება ჩვენ აი მე და ეკატერინეს რაღაც გარკვეული დავა გქონოდა ხო ერთმანეთთან შესაბამისად ჩვენს შორის რა დავა მოგვარებულიყო ორი გზა არსებობს ხო ერთი რომ მე და ეკატერინე რაღაც ხელშეკრულებით ბრძოლაში გადავიდეთ და მეორე რომ არსებობს რაღაც გარკვეული რაღაც სტრუქტურა სადაც მივიდოდით და ჩვენს პრობლემას გავაჩერეთ და სასამართლო ეს სამი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკის სამხედრო მომებს მუდმივად ეშინოდათ რომ ეს სახელმწიფო რომლის მიზანია და ვალდებულება არ უფლებები დაიცვას არ გადაზრდილიყო ტირანულ სახელმწიფოში რომელიც ადამიანის უფლებებს შელახავდა და ასევე ეშინოდათ რომ რაღაც გარკვეულ საზოგადოებრივ ჯგუფებს არ მოეხდინათ სახელმწიფოზე ისეთი გავლენა რომ მათ დაეჩაგრათ სხვადასხვა უმცირესობები ანუ ამათ უნდათ მაქსიმალური ისეთი სისტემის შექმნა სადაც ყველა ინდივიდი იქნებოდა დაცული სწორედ ამიტომ ამერიკა შექმნა ისეთი გარკვეული პოლიტიკური სისტემა, რამაც არც უმცირესობას მისცა მაქსიმალურად იმის შესაძლებლობა, რომ ებატონა საზოგადოებრივ აზრზე. არც უმრავლესობას მისცა ეს უფლება, რომ ებატონა საზოგადოებრივ აზრზე. დღეს ევროპაში, შვეიცარიაში მაგალითად ძალიან ბევრი გადაწყვეტილება მიიღება ხალხის უმრავლესობით, ხო? რაღაც გარკვეული რეფერენდუმების სახით, მსგავსად, რაღაც, თქვა, ნებისმიერი გადაწყვეტილება შევიკრიბეთ უმრავლესობა, რა თქმა უნდა 50+1, ან შეიძლება უფრო მეტი რაღაც შემთხვევებში, გადაწყვეტა რომ ჩვენ მინდა ეს, რადგან უმრავლესობა თქვა გაკეთდეს. ასევე ჩვენთან ხო აი ძალიან ბევრი არჩევნები, მაგალითად ჩვენთან უმრავლესობის წდება, გვაქვს მეორე ტურები, ხო აი ამ არჩევნებსაც განაცხადება. ამერიკაში ცოტა სხვანაირად არის. ამერიკის დამფუძნებელ მომავებს მუდმივად ეშინიათ უმრავლესობის. და მათ იცოდნენ რომ უმრავლესობა რადგანაც რაღაცას ფიქრობს ეს ავტომატურად არნიშნავს, რომ ისინი სწორს ფიქრობს. და რადგან მათ ეს უნდათ, ეს არნიშნავს, რომ მათ უფლება უნდა ქონდეს, რომ სხვისი უფლება შეიზღუდოს მათი ამ რაღაც დაუვიწყებელი სურვილი. შესაბამისად, მუდმივად ცდილობდნენ, რომ ესაუბრეთ ამაზე და შეექმნათ ისეთი სისტემა, რაც დაიცავდა მათ ამ გარკვეული სხვების ბატონობისგან. და გარკვეული აი ესეთი უმრავლესობის ტირანიისგან, როგორც ხანდახან დემოკრატიას უწოდებენ ხოლმე, რომ წმინდა დემოკრატია არის უმრავლესობის ტირანია. უპირველეს ყოვლისა, ძალიან კარგი იქნება, რომ ასევე წაიკითხოთ და მოინიშნოთ ეს ხოლმე კარგი წერილებია, ფედერალისტის წერილები, შეგიძლიათ დაგუგლოთ და ქართულადაც არის ყველა წერილი. აქ ამერიკის სამი დამფუძნებელი მამა, ჰამილტონ, მედისონი და ჯონ ჯეი საუბრობენ ზოგადად აი ამ პრობლემებზე და ისინი თავენ არგუმენტებს თავალობენ ფედერალური მოწყობის შესახებ. სადაც ერთი დიდი, ასე ვთქვათ, ფედერალური მთავრობა არის ასევე შტატებიც და ეს ფედერალური მთავრობა ხელს უწყობს რომ შტატებმა კარგად იურთიერთონ, კარგად თანაცხოვრება კარგად ქონდეს და ასევე დაიცვას უფლებები. მათი ერთ-ერთი მიზანი ფედერალური სახელმწიფოს გამართლების ერთ-ერთი მოტივი იყო სწორედ ეს, რომ რაღაც გარკვეულ ჯგუფებს არ მოეხდინათ დიდი გავლენა სახელმწიფოზე ცუდად და ისინი ფიქრობდნენ, რომ თუ ყველა შტატი კონფედერაციიდან ფედერალურ სახელმწიფოში გაერთიანდებოდა, უკვე რთული გახდებოდა, რომ რაღაც გარკვეულ ჯგუფებს თითო-თითო შტატში ეს შტატები გაიეზრდი, რომ ძალიან განსხვავებული იყო იმ პერიოდში ერთმანეთისგან, ზოგან სხვადასხვა ინტერესები იყო, ერთ შტატში მეორე სხვადასხვა ინტერესები და მათ როცა ერთად მოუწოდათ გარკვეულ სახელმწიფო კავშირში ყოფნა, მათ გაუჭირდებოდათ ძალიან რომ მაქსიმალურად თავისი ინტერესები გაეტანათ. მათ ეყოლებოდა თავისი წარმომადგენლები სახელმწიფოში და ის წარმომადგენლები შემდგომ შეეცდებოდნენ, რომ რაღაც გარკვეულ კონსენსუსის პრინციპს ემართათ სახელმწიფო მოუწოდებს კომპრომისი და შესაბამისად მიუხედავად იმისა, რომ რაღაც კონკრეტულ შტატში მაგალითად აჯანყებული იყო რომელიმე რელიგიური სექტა, როგორც ამას ვთქვათ, მედისონის წერს 10 წერილში და ეს ძალიან საინტერესო წერილია, მაინც გაუჭირდებოდათ მას, რომ ეს აჯანყება გადადებული იყო სხვადასხვა შტატებზე. შესაბამისად, აი ამ ერთ-ერთი კონკრეტული მეთოდით ისინი ცდილობდნენ, რომ თავი დაესხნენ ასეთ ტიპის კრიზისისგან. არ მხოლოდ ეს, ასევე აი ისიც რომ ამერიკის სახელმწიფო დაყოფილია თქვით შტატებად, შემდგომ county-ა, როგორც თქვით, ჩვენ მუნიციპალიტეტები და ასე როგორც თქვით და თითოეულს აქვს რაღაც გარკვეული თავისუფლებები და ძლიერები არიან.
ასე თქო ჩვენთან შედარებით, აი ჩვენს მუნიციპალიტეტებს და ჩვენს რეგიონებს შედარებით უფრო ძლიერები არიან ისინი, ვერ კანონების მოდიფიცირება შეუძლია თავიანთ გარემოში ისე როგორც სურთ, ასე შემდეგ. ნუ არის იქ ფედერალური კანონებიც, მაგრამ თავისუფლები არიან. ამ ის ერთ-ერთი მიზეზიც ეს იყო, რაც უფრო დანაწილებს ძალაუფლებას, თქვა იქნება ეს სახელმწიფოს დაყოფა, კოდ სახელმწიფო მართლობის შტოების დაყოფით, თუ თქვათ აი ესე დაყოფის შტატებად და ასე შემდეგ და თვითმმართველობებად, უფრო მეტად იქნება დაცული ისგან, რომ რაღაც კონკრეტულმა ერთმა ორგანომ არ მიიღოს მაქსიმალური ძალაუფლება. ასევე ამერიკაში დაყოფილია ეს კონკრეტული ჩვენაც ვიცით ხო, საკანონმდებლო აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლება არსებობს ეს დაყოფა. თუმცა ისე არის მათი ფუნქციები განაწილებული, რომ მათ მუდმივად აკონტროლონ ერთმანეთი. ჩვენთან მაგალითად საქართველოში ჩვენ თვითონ ვამჩნევთ, თორე პრეზიდენტი მაგალითად საკმაოდ სუსტია. ჩვენთან უფრო ეს საკანონმდებლო არის ძლიერი. ბევრგან არის ეს ევროპაში, ზოგან შეიძლება პრეზიდენტი იყოს ძლიერი. ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს არის მაქსიმალურად დაბალანსებული. და აი ამ სისტემას როის მაქსიმალურად დაბალანსებულია, უწოდებენ check and balance სისტემას. ანუ ისინი ერთმანეთს აბალანსებენ, ეს სამი კონკრეტული ხელისუფლების ნაწილი ერთმანეთს აბალანსებენ და ამოწმებენ ერთმანეთს. და ამის მიზანი არის სწორედ ეს, რომ კონკრეტულმა ერთ-ერთმა ნაწილმა, მაგალითად პრეზიდენტმა, კონგრესმა არ მიიღოს ისეთი ძალაუფლება, რაც მას საშუალებას მისცემს, რომ იბატონოს სახელმწიფოზე. თუ პრეზიდენტი რაღაც გარკვეული მოუვა, რაღაც გარკვეული აზრი და ხუშტური, რომ ეს გავაკეთო, ის ამას დამოუკიდებლად ვერ იზამს, რადგან მას აკონტროლებს როგორც კონგრესი, ასევე სასამართლო. სლაიდზე ახლა ჩანს, თქვა, როგორ აკონტროლებენ ისინი ერთმანეთს. მაგალითად, კონგრესი აი ზემოთ რო არის და სხვათა შორის ესეც ორად არის დაყოფილი, არის სენატი და წარმომადგენელთა პალატა, და ესეც გარკვეულწილად რო კიდე ორად არის დაყოფილი, ესეც ამ მიზნით არის. ისტორიული საფუძვლები სხვა აქვს, თუმცა ამ ისტორიული საფუძვლები სხვა აქვს და შეგვიძლია გაეცნოთ ამერიკის ისტორიას. არ გვქონდა რომ როცა ეს კითხეთ, რატო არის თქო ორად რატო დაიყო, თუმცა ამასაც ის მნიშვნელობა აქვს, რომ ორია უფრო მეტად ისინიც ერთმანეთს ამოწმებენ ხოლმე ხშირად და კანონის მიღებასაც განახლებს როგორ ხდება. იმისთვის რომ კანონი მიიღოს, მაგალითად ისინი ამზადებენ კანონ პროექტს და შემდგომ პრეზიდენტი აწერს ხელს. პრეზიდენტ შეუძლია ვეტო დაადოს. ნახეთ, თუ არ მოეწონება კანონი, ვეტო დაადოს კონგრესის მიღებულ კანონს. ანუ უკვე ამოწმებს მას. შესაბამისად კონგრესი რაღაც ისეც არ გაუგზავნის, ხო? შეიძლება გაგზავნოს და ვეტო დაადოს და შემდგომ მათ რაღაც გარკვეული ვეტოს დაძლიოს, თუმცა საკმაოდ რთულია. ასევე შეუძლიათ მაგალითად აი რაც ჩანს კონგრესი როგორ აკონტროლებს პრეზიდენტს, შეუძლია მისი იმპიჩმენტი. ხო ჩვენ ნახეთ ხო ეს იმპიჩმენტი პროცედურები ბოლო პერიოდში ძალიან ხშირად. მაგალითად კიდევ მაგალითად აი როგორ ეხებიან ისინი სასამართლოს. პრეზიდენტი ნიშნავს უზენაეს სასამართლოს, ან წარადგენს უზენაეს სასამართლოს მოსამართლეებს. კონგრესი ამოწმებს მათ, ანუ ნიშნავს, ადასტურებს პრეზიდენტის ნომინაციებს. ასევე სასამართლოს შეუძლია პრეზიდენტის მიღებული კონგრესის მიღებული კანონები არაკონსტიტუციურად ცნოს და გააოქროს. მოკლედ აი ძალიან ბევრი ისეთია, რაც ისინი ეს სამი ერთმანეთში იხორთება და ერთმანეთს ამოწმებენ. კიდევ რა არის? ხო. მაგალითად პრეზიდენტი რო წარადგენს უზენაეს სასამართლოს კანდიდატებს, ის ამტკიცებს, კონგრესი ამტკიცებს და შეუძლია უარი თქვას კიდეც რომელიმე კანდიდატზე. ანუ ერთმანეთში არის გადახართული და დამოუკიდებლად ვერცერთი ვერ მოხერხებს, რომ იყოს რაღაც გარკვეული ძალიან ბევრი უფლების მქონე ხელისუფლების ნაწილი. შესაბამისად, აი ამ კონტროლში ყალიბდება ეს სისტემა, სადაც უძრავთ უფრო დაბალანსებულ გადაწყვეტილებებამდე, რაც ასე ვთქვათ, უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სახელმწიფოს განვითარების. შეიძლება რაღაც კონკრეტულ პროცესებში კრიზისი შექმნას, თუმცა ისევ და ისევ მნიშვნელოვანია მაქსიმალურად არაერთპიროვნული და მაქსიმალურად ასეთი
შემოწმებებსა და ბალანსში გატანილი გადაწყვეტილებები ვიხილოთ. ესეც არის ფიქრობ ერთ-ერთი წარმატების მიზეზი, იმიტომ რომ ვთქვათ, გვიცავს ტირანიისგან. ტირანია ძალიან კარგად ვიცით, რატომ არის ვთქვათ, წარმატების შემაყოლებელი, ხო? იმიტომ რომ ის მაქსიმალურად უპირისპირდება ინდივიდის თავისუფლებას, ინდივიდის ფუნდამენტურ უფლებებს და გონების თავისუფლებას, რაც არის მთავარი მნიშვნელობა იმის, რომ საზოგადოება განვითარდეს. ხო, აი აქაც ძალიან კარგად ჩანს, კიდევ შეუძლია ვეტო დაადოს, შეუძლია იმპიჩმენტი გააკეთოს პრეზიდენტის, ნიშნავს მოსამართლეებს, სასამართლოსი წარადგენს სასამართლოს, შეუძლია პრეზიდენტის აქტები არაკონსტიტუციურად ცნოს, სასამართლოს შეუძლია კონგრესის კანონები არაკონსტიტუციურად ცნოს, კონგრესს შეუძლია იმპიჩმენტი მოახდინოს პრეზიდენტის, ასევე იმპიჩმენტი მოახდინოს მოსამართლეებს. ამიტომ ისინი ერთმანეთთან მუდმივად ჩიში და წონასწორობაში არიან. აი კანონის მიღებაც საკმაოდ რთული არ არის, ძალიან მარტივი 50+1 და ზეო. პრო არის ის რაღაც 50+1, მაგრამ ნახეთ ერთი წარმოდგენილთა პალატიდან, მერე კაცის სენატში, მერე პრეზიდენტთან, პრეზიდენტში უნდა ვეტოდაც და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. და სხვათა შორის ამერიკელი ამომრჩეველიც ის როგორ აკეთებს, ანუ შეიძლება ვთქვათ, სენატში მისცეს, ვთქვათ, სენატში უბრალოდ დააბალანსოს, ვთქვათ, სენატში რო იყოს რესპუბლიკელი, მან წარმოადგენლად დემოკრატს მისცეს, ხმა, რომ დააბალანსოს ეს რაღაც გარკვეული, რომ ყველა იმაში ერთი პარტია არ მოხდეს. მე მინახავ ბევრი ადამიანი, ვინც ასე აკეთებს. ჩვენთან ცოტა ეს კულტურა არ არის, ხო, ვთქვათ, პარტიაში ვისაც ვირჩევთ, წარმოგიდგენთ მაჟორიტაში თქვათ იმას ვირჩევთ ხოლმე და ძალიან ერთეულებს თქო განსხვავებული შემთხვევები. ისინი ცდილობენ რომ ბალანსი მოახდინონ. Ну, იქაც ბევრი არა, მაგრამ არიან უფრო ნაწილი, ვიდრე ჩვენთან არის ნაწილი, ვინც ამის ბალანსს ცდილობს და ნახავთ თქვენ შტატებს, რაც სენატორი არის, თქვათ, რესპუბლიკელი და ისე ვთქვათ, წარმოგიდგენთ პალატაში იმ შტატიდან არის კონგრესმენი, თქვათ, დემოკრატი. არჩევნებიც ასევე აი წარმოგვიდგენთ პალატის არჩევნები. ჩვენთან მაგალითად აი ასეთ დროს ვთქვათ 5 კანდიდატი იყო და 20-20-21-19 იქნებოდა მეორე ტური, ხო? რო 50+1 ყოფილიყო, ანუ რაღაც გარკვეული უმრავლესობის ამბავი ჩდება აქ. ამერიკაში ასე არ არის. 21% ვინც აქვს, მიუხედავად იმისა, რომ ის 21% აირჩია და 79% უარი უთხრა, მაინც ის გაიმარჯვებს. ეს გარკვეულწილად რა არის, ხო? უმრავლესობა ვერ იქნება, მაგრამ რაღაც გარკვეული უმცირესობა გაიტანს თავის ხმას. ეს შეიძლება რაღაც არ მოგწონდეს, მაგრამ ამის თავარი ღირებულება არის ის, რომ უმრავლესობის ტირანიისგან დაუცოთ ისა და ისა სახელმწიფო, ეს შიში. უმრავლესობამ რაღაც გადაწყვეტა შეიძლება ჩვენთვის არ იყოს კარგი. შესაბამისად, აი ასეთ შემთხვევაში ნახეთ, უმცირესობას ენიჭება რაღაც გარკვეული ძალაუფლება, ხო? იმიტომ რომ უმცირესობა ირჩევს. ასევე პრეზიდენტის შემთხვევაში, როგორც ისეთ ამერიკაში მაგალითად ჰილარის და ტრამპის არჩევნები იყო, ჰილარი მიიღო უფრო მეტი ადამიანის ხმა, მაგრამ გაიმარჯვა ტრამპმა. რატომ? იმიტომ რომ ქვეყანა დაყოფილია სხვადასხვა აი შტატების მიხედვით, თითოეულ შტატს აქვს რაღაც გარკვეული ხმოსანი რო უწოდეს ჩვენთან, ანუ საარჩევნო კოლეგიის წევრთა რაოდენობა. ქვე კალიფორნიას ყავს 55 წევრი ამ კოლეგიაში, ნევადას 6, ვთქვათ, ვერმონტს 3, ნიუ-ჰემშირს 4, ასე შემდეგ. ანუ ეს დამოკიდებულია იმაზე, რამდენი წევრი ყავს წარმოგიდგენთ პალატაში და პლუს 2 სენატში, ყველას ყავს 2 წევრი სენატში. თქვენ თუ მინდათ რომ მოიგოთ, უნდა მოიგოთ ჯამში აი ამ ყველა ხმების ჯამი, რომ გავუყოთ 2-ზე და მივუმატოთ 1. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ თქვენ ავტომატურად მოსახლეობაშიც მოიგეთ, რომ უფრო მეტმა ადამიანმა დაგიჭირათ ხარი. არა, ეს ნიშნავს, რომ თქვენ მოიგეთ შტატები, თქვენ შტატების მიხედვით ეჯიბრებით. ამის თავარი მიზეზიც ეს იყო, რომ გარკვეულწილად ამერიკაში, ამის თავარი ღირებულებაც არის ეს, რომ გარკვეულწილად ამერიკაში არის შტატები, სადაც ძალიან ბევრი მოსახლეობა სხვა შტატებთან შედარებით, დიდი ქალაქების შტატებში, მაგალითად კალიფორნიაში, ხო, ლოს-ანჯელესში, სადაც არის ნიუ-იორკში ბევრი მოსახლეობა. შესაბამისად, იყო მოდულად ჩიში, რომ კონკრეტული პრეზიდენტობის კანდიდატები მივიდნენ ამ დიდ ქალაქებში და აი ამ მოსახლეობის ხარჯზე, რომელიც რაღაც რამდენიმე შტატში იყო, მიიღებდნენ ძალაუფლებას. ეხლა რადგან უკვე ყველა შტატს აქვს რაღაც გარკვეული
მნიშვნელოვანი როლი და მნიშვნელობა ინიჭება თმათ, იმიტომ რომ მათ უკვე აქვთ ეს რაღაც 3-3 იქნება ეს თუ 5-5 საარჩევნო კოლეგიის ხმა. ხშირად სწორედ აი ეს 3 და 5 წვეთს ხოლმე არჩევნების შედეგს. მათ უკვე უწევთ რომ ყველა შტატში მივიდნენ, ყველა შტატის ინტერესები მოისმინონ და ასე ვთქვათ ყველა შტატის ინტერესები დააკმაყოფილონ იმისთვის რომ ხმა მიიღონ. და ყველგან უწევთ მათ კამპანია. და ვერ ორიენტირდებიან მარტო დიდ ქალაქებზე. ასევე ამის მნიშვნელობა აქაც ხდება ისე რომ ხშირად შეება ხალხის ძალიან ხმარი, ანუ ხალხის უმრავლესობა სხვას უჭერდეს ხმას, მაგრამ შემდეგ ხდება პრეზიდენტი, იმიტომ რომ შტატები მოიგო. აქაც შეიძლება თქვათ რომ დემოკრატია არ არის, იმიტომ რომ უმრავლესობა ვერ წყვეტს. დიახ, ეს ამას შეგვიძლია ვუწოდოთ ამერიკული დემოკრატია, რომელიც უფრო განსხვავებულია, მაგრამ შეგვიძლია დავინახოთ ისევ და ის ღირებულება, რომ უმრავლესობა რადგან ირჩევს, ეს არ ნიშნავს, რომ სწორია. ხო, ასევე აქ მნიშვნელოვანია, რომ შეიძლება უმრავლესობა აირჩიოს, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ უმრავლესობა შეუძლია დაარღვიოს თქვა უმცირესობის უფლებები. და არის კიდევ ერთ-ერთი ჩამკეტი აქ, რაც არის ამერიკის შეერთებული შტატების კონსტიტუცია და კონსტიტუციური შესწორებები, რომელიც იცავს ინდივიდის თავისუფლებებს, ძირითად უფლებებს სახელმწიფოსგან. აი რენდი რომის ფილოსოფიის მონაკისობრს ამბობს, რომ კონსტიტუცია დაიწერა იმისთვის, რომ ადამიანები, ინდივიდები დაიცვას სახელმწიფოსგან. და თქვენ ნებისმიერი თქვა ინდივიდი, ან ნებისმიერი უმცირესობა, იქნება რელიგიური, ეთნიკური თუ სხვადასხვა, დაიცვას უმრავლესობისგან. რასაც არ უნდა უმრავლესობა ფიქრობდეს, თქვენ კიცავთ კონსტიტუცია, თქვა ამერიკის შემთხვევაში, და თქვენი ასე თქვა უფლებაა, რომ იყოთ დაცულები. აშის კონსტიტუციის მაგალითად შესწორებები რომ ნახოთ, 27 შესწორება სულ ვარჩევები, 27-ია კი, სხვადასხვა თქვენს უფლებებს იცავს. მაგალითად თავდაპირველი შესწორება რომ ნახოთ, კონგრესის მიერ არ უნდა იქნას მიღებული არცერთი კანონი, რომელიც დააკანონებს რომელიმე რელიგიას ან ხელს შეუშლის მის თავისუფალ აღსარებლობას. ანუ თქვენი წმენის თავისუფლებაა დაცული, იმიტომ რომ ამერიკაში ეს მუდმივად იყო პრობლემის წინაშე, იქ არსებობდა ძალიან ბევრი ჯგუფები, რომელთა უფლებები ილახებოდა, რელიგიური ჯგუფები და ეს კონსტიტუციაში ჩაიწერა, რომ მნიშვნელოვანია რელიგიური თავისუფლება, სეკულარიზმი. არ შეიძლება სიტყვისა და პრესის თავისუფლების აღკვეთა. ეს მნიშვნელოვანია, დღემდე იყენებენ, მაგრამ რა კრიზისები პრობლემები ჩდება და როცა ჩივიან ადამიანები თქო საკონსტიტუციო სამართლში, უზენაეს სამართლში შეიძლება რაღაც კონკრეტული კონსტიტუციური შესწორება გამოიყენონ თავიანთი უფლების დასაცავად, თქვენ გაქვთ სიტყვისა და პრესის თავისუფლება. მაგალითად, შეგვიძლია თქო გამოვალდებული ეს რომ ვაქცინა გაიკეთო და თქვა რომ ჩემი რელიგია მიკრიტიკოს ამას და მითხრა რომ არ მაინც გაიკეთო, მე შეგვიძლია ვიჩილო საკონსტიტუციო იმაში უზენაეს სასამართლოში და თქვა რომ ჩემი კონსტიტუციური უფლება ილახება, მე სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს და ასე შემდეგ. ანუ მე მაქვს რაღაც გარკვეული მექანიზმი, რითიც დავიცავ ჩემს უფლებებს, რომ სასამართლო და აი ეს კონსტიტუციაში გაწერილი ჩემი თავისუფლებები. ასევე მაქვს მშვიდობიანი შეკრების უფლება და ასე შემდეგ. მაქვს ასევე იარაღის ტარების უფლება კონსტიტუციის მიხედვით, რაც მნიშვნელოვანი ტარიფებოდა იმპერიაში, რომ ადამიანი ყოფილიყო დაცული, თქო, პოლიცია მუდმივად ვერ მოახერხებს ხოლმე ჩვენთან იყოს. თაგვიცეს, ასევე ადამიანს მოქონოდა რაღაც თავდაცვის კონკრეტული წყარო, რითიც შეიძლება რომ დაცული ყოფილიყო და ასევე აღხშირად ამბობენ ხოლმე, რომ როცა ადამიანებს ექნებოდათ იარაღი, ესე რაღაც გარკვეული შეზღუდვებით და კონტროლით სახელმწიფოს უფრო მეტად შიში ექნებოდა ასეთ მოქალაქეთა ჯგუფის და ის ბევრს ვერაფერს ვერ გაბედავდა, იმიტომ რომ იცის რომ მისი მოწყობა შეიარაღებულია და ქალს ვერ წამოჰკრავს ესე უბრალოდ. ესეც განიხილება ერთ-ერთ მიზეზად, მიზნად ამ კონკრეტული და არის ამაში დავა, თქვით, რის გამო იყო ეს მეორე შესწორება. ნახეთ საკუთრების უფლება როგორ არის დაცული. არც ჯარისკაც არ აქვს უფლება მშვიდობიანობის პერიოდში დამკვიდრდეს რომელიმე სახლში მისი პატრონის თანხმობის გარეშე. იგივე ეხება უმიანობის პერიოდს. ანუ კონკრეტული სასამართლოს ცნობა არის საჭირო, რომ თქვენ საკუთრებაში პოლიცია შემოვიდეს ან ხო რაღაც აი ჩხეკის იმას რომ წარუდგინე ხოლმე დოკუმენტს ფილმებში ნახავდით, ხო? მის გარეშე არ შეიძლება რომ შეხვიდე და გაჩხიკო. ესეც იმას უსამსხავს, რომ საკუთრებას რამდენად მნიშვნელობა. აი მეფის პერიოდში ვინდა ეკითხებოდა ხო შეიძლება არ თქონდა საკუთრება, რომ თქონდა შემოვიდა არავინ უფლება არ ქონდა საერთოდ. ხო,
აი აქაც ნახე უმიზეზო ჩხრეკით და დაპატიმრებით ადამიანის უფლება არ უნდა შეისყიდოს. ბოთა ყველაფერს სასამართლო წყვეტს. ერთ-ერთი ფილმში არის რომ მკვლელი იარაღს ჩაგდებს ნაგვის უბანში. პოლიციელი მივა ამოიღებს ამ იარაღს და წაიღებს სასამართლოში რომ მტკიცებულებად გამოიყენოს. სასამართლო გამოიძიებს და ნახავს რომ ეს ნაგვის უბანი იყო კერძო საკუთრება და რადგან ამ პოლიციელს არ ქონდა ნაგვის უბანში გახსნის და ხელის ჩაყოფის უფლება, შესაბამისად ის მოპოვებული იარაღი იყო უკანონოდ მოპოვებული იარაღი და ვერ გამოიყენებდნენ როგორც მტკიცებულებად. აი ესეთ დონემდე არის რაღაც გარკვეული საკუთრების უფლება დაცული. თუმცა დგას ძალიან დიდი საფრთხის წინაშე რაღაც კონკრეტულ პროცესებში ამერიკის შეერთებულ შტატებშიც და სხვა სახელმწიფოებშიც ისევ და ისევ რაღაც ცხოვრების მიზნისთვის. მე პირადად მაგალითად მივიჩნევ რომ რაღაც გარკვეულ დინარეს და ერთ სახლს რომ იდგეს და ის დინარე იყოს ძალიან მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობის მქონე ამ ერთი ადამიანის თანხმობის გარეშე როგორც მისი ეზოთურაც ქნება დაიწყოს არ შეიძლება არანაირი სახელმწიფო არანაირი განწყობა მიიღოს. ზოგან არის რომ მას შეუძლია რომ ჩამორთოს და რაღაც გარკვეული ანაცხადება მისცეს იმის სანაცვლოდ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ არა, იქამ სანამ ადამიანი იტყვის, არ იტყვის რომ ჩემს საკუთრება ოკეი, გავცხოვოთ გულში, არ უნდა ქონდეს არავის გარკვეული უფლება რომ მის საკუთრება შეზღუდოს. ხო, ასევე არის რომ თქვენ გაქვთ სანამ არ დაგიმტკიცებს სასამართლო არ ხარ დამნაშავე, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ფილმებიდან ჩანსხმობა ეს ბევრჯერ რომ როგორ დუმილის უფლება, ესეც აი ამ კონსტიტუციური შესწორებებიდან მოდის, მირანდას კანონს ეძახიან. ერთ-ერთი შემთხვევა იყო ასეთი. რო თქვენ როგორ დუმილის უფლება, ეს მირანდას კანონი შეგვიძლია დაგუგლოთ მირანდა ლოუ, ძალიან საინტერესო ამბავი აქვს მას უკან. აი რატომ გქეს რომ თქვენ დუმილის უფლება გქონთ თქვენს მიერ თქვენს მოკომი შეიძლება გამოყენებული იყოს იქნას თქვენს წინააღმდეგ. აი ეს საიდან მოდის ზოგადად და რა ქონდა მას საფუძვლად. ხო, არ შეიძლება მეტის მეტად დიდი კირაოს ანჯარენ დაწესება, სასტიკიდა უჩვეულო სასჯელის დადება. აქაც გარკვეულწილად თქვენ მიუხედავად რა დამნაშავე ხართ თუ არა, გარკვეულწილად რაღაც გარკვეული უფლებები რომლებიც უნდა იყოს დაცული. კონსტიტუციურ შესწორებას რამდენიმე მოგიტანეთ, თუმცა აქვს მე რაღაც გარკვეული მომენტები, თქვათ კონსტიტუციურმა შესწორებებმა გააუქმა მონობა, კონსტიტუციურმა შესწორებებმა მისცა ქალებს მის უფლება, თქვათ და აი ეს შემდეგაც ვიცით ამერიკის შეერთებულ შტატებში ხო ეს განვითარები რომ მონობა გაუქმდა თანასწორფლებიანობა მიენიჭა ჩავკანიანებს და ყველას აი ესენი ყველაფერი კონსტიტუციურ შესწორებებში არის გაწერილი. მე თავაზობთ ახლა ერთ-ერთ რაღაცას, აი რომ შევაჯამოთ მოკლედ ესე იგი თავი მნიშვნელობა რაც იყო ამერიკის წარმატების ეს იყო რომ მან შექმნა გარკვეული ეს პოლიტიკური სისტემა და გარემო რაც ადამიანის გონებას დატოვებდა თავისუფლად. ადამიანის გონება კი არის ყველანაირი სწორი ცოდნის მთავარი წყარო. და ჩვენ რო გავუკლავთ ამ სამყაროს ჩვენს გარშემო, ჩვენ გვჭირდება რაღაც გარკვეული აპარატის მოქმედება, ხო, რომ ჯერ გავიგოთ ეს სამყარო როგორია და შემდგომ შესაბამისად ვიმოქმედოთ. და ეს არის მხოლოდ შესაძლებელი გონებით. შესაბამისად, ჩვენი გონება თუ არის თავისუფალი, ჩვენ და ჩვენ შეგვიძლია მის თავისუფლად მოხმარება, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ რა ხდება რეალობაში. მივიღოთ ეს და ვიმოქმედოთ შესაბამისად, რომ გქონდეს სწორი ცოდნა და ეს ჩვენი მიღებული სწორი ცოდნა გონებაში გავატაროთ. მივიდეთ რაღაც შეიძლება რევოლუციურ დასკვნებამდეც ხო, განვითარების დასკვნებამდეც და ეს საჯაროდ თქვა. ჩვენ თუ ასეთი გარემო გვექნება, სადაც აი ამ აზრებს შემდგომ თავისუფლად გავსვით ერთმანეთში, ვიმსჯელებთ, ვიეზროვნეთ ამაში სახელმწიფო ძალადობა თქო რაც არის ხო ეს სადამშველო კანონები, ინკვიზიცია, ან დღეს კორეაში ხო ნაკლები ხო არ ხდება, ან საუდის არაბეთში, იქაც რაღაც გარკვეული გონება ისჯება, ისე და ისე, იმიტომ რომ გონება არის საფრთხე კონკრეტული სახელმწიფო აზრებისთვის. იქ სადაც იქნება ეს თავისუფლება, უფრო დიდი შანსია რომ განვითარდეს ის კონკრეტული საზოგადოება. და ასე მოხდა ამერიკაში, სადაც და შემდგომში სხვა სახელმწიფოებში, სადაც გონება გათავისუფლდა სახელმწიფოს ძალადობის მარწმუნებისგან, ან სხვა ადამიანების მარწმუნებისგან, ხო, იყო რაღაც ბრბოს საზოგადოებები, სადაც ერთმანეთის უფლებები არ იყო დაცული და სახელმწიფო კი არ ჩაგროვდა სხვა რაღაც ჯგუფებმა შეიძლება დაჩაგროვოს. ხო, ჩვენ თქვათ სამოქალაქო ომის პერიოდში, ხო, რაღაც სახელმწიფო ჩამოშლილი იყო და რაღაც ჯგუფები ბატონობდნენ ერთმანეთს. იქ სადაც ადამიანის უფლება არ იქნება დაცული, შესაძლებელი გონება არ იქნება დაცული და თავისუფალ გარემოში მყოფი, ის საზოგადოება მუდმივად უკან წავა.
და გონება არის ის, რაც ადამიანს განსხვავებს სხვა ასე ვთქვათ, სოციალური ინდივიდებისგან. გონება არის ის, რაც არის გადარჩენის მთავარი წყარო, რომელიც ჩვენ გვეხმარება იმაში, რომ სუბჰუმანური დონიდან გადავიდეთ ადამიანურ დონეზე. ანუ ჩვენ გონების გამოყენების გარეშე ადამიანებად ჩებით, მაგრამ არ ჩებით იმ ტიპის არსებებად, რაც განსაზღვრულია ჩვენი ბუნებით, რომ ჩვენ ვიყოთ გონიერი არსებები და მუდმივად ვიყოთ განვითარების ეტაპზე. ჩვენ არ გვქნება ისეთი პერიოდი, სადაც გონების გამოყენებას ყველა შეწყვეტს, მაგრამ თუ ეს მოხდა და ყველა შეწყვიტა, რომ შეგვიძლია თქვა, რომ ქიანათ ჩვენი ადამიანის რაღაც გარკვეული ჯგუფი აღარ არსებობს, მაგრამ დღეს მაინც არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი არასწორობებს, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეულწილად სხვადასხვა ადამიანების ნაზრომებითაც ვიკვებებით, ხო? ჩვენ ყოველს რაღაც გარკვეულ რაღაც შემოტანს გვაქვს, მაგრამ ისე და ისე დიდი გადაწყვეტილებები სხვადასხვა ინდივიდის მიერ მიიღება. და ჩვენ მაქსიმალურად თავისუფლებას უნდა შევიწყოთ მათი ხელით. ხო, ამერიკის კონსტიტუცია, რო დაგუგლოთ ასე ამერიკის კონსტიტუცია PDF, ნახავთ ასეთ აი პირველი ვერაც ამოაგდებს, არის this DS space this space .mplg.gov.gh ანუ ბიბლიოთეკის საიტი, გახსნით და 18.28 გვერდზე დაგხვდებათ კონსტიტუციის შესწორებები. მე მინდა თავად შემოგთავაზო ასეთ ტიპის რა. ერთით. ოდიში. მე მინდა შემოგთავაზო ასეთ ტიპის რაღაც თქვენთვის შემოთავაზება მაქვს. Quen two magalithad es ari 27 apreli 3 maisamde ak poizem chatshi tanatinam mo moizerebi rasats vitqvi 3 maisamde quen shegiliat aseti ragat gamoiqenat tsaikitqot es konstitutsiul shestorobebi 18.28 gvertchi rats ari zalyan mokli da martivi tsasakitkhia აიჩეთ ერთ-ერთი შესწორება, ან ერთ-ერთი შესწორებაში რამე კონკრეტული უფლება, რაც მიანიჭა კონსტიტუცია ადამიანს, რაც დაიცვა პირველი კონსტიტუცია მიანიჭა გოდიში, რაც დაიცვა კონსტიტუცია. ნახოთ წერან ახსენე ხო რა სიტყვა თავში. სამწუხრება, ან წაიკითხოთ სიტყვა ისე. თუ რატომ ფიქრობთ, რომ ეს კონკრეტული უფლება არის მნიშვნელოვანი? მაგალითად, ნახეთ, რომ პრესის თავისუფლება მიანიჭა, დაწერ აირჩიეთ ეს, რომ აირჩიეთ და შემდგომ დაწეროთ, რატომ არის ეს პრესის თავისუფლება მნიშვნელოვანი და რაღაც გარკვეული არგუმენტები მითხრათ. 306-ის კომენტარს ან ფილმში შეგო 250-ს ფანტასტიკს დაწეროთ, თქვენ შეიძლება დამოკიდებთ. შეგიძლიათ აი 3 მაისამდე ზანოთ საბჯექტში ანუ საბჯექტში რომ მივიტოთ აი ეს 27 მოთხრა რომ მივხვდეროთ რა შეხვდება გამომგზავნეთ და დოკუმენტს Word-ში გააკეთეთ ვიდეოთ Word-ში ალბათ გაარქვა თქვენი სახელი და მივწეროთ რომ შეიძლება მაგრამ უცხოთ რა გიქნება და დავიწყოთ კარგი რო მაინც მიაწეროთ. თქო შესწორებას რა არის თქო რატომ უნდა დაწეროთ? შეიძლება ამით რო პირველ რიგში თქვენ უნდა გაიხმაროთ კონსტიტუციის შესწორებების შესახებ და ასევე მე გთავაზობთ ასეთ რამეს, ოღონდ ეს იქნება იმ ადამიანებს, ვინც ანტფილისშია, ანტფილისში მოუწევს თქო ჩემგონ ორგანიზაცია ვერ გამოგვით ამ ციკს, მაგრამ OSS, რომელიც იქნება საინტერესო. ორი ძალიან საინტერესო კომიქს, რომელიც არის აი ამ ფილოსოფიის ის ერთი პიესის და ერთი ნოველის შესახებ აწყობილი კომიქსები, ძალიან საინტერესოა, ძალიან კარგად ილუსტრირებულია და აი ეს, ასე ვთქვათ, თქვენი სურვილის
გამო რომ თქვენ მინდოდეთ რომ მეტი ინფორმაცია მიგებოთ ამერიკის კონსტიტუციაში პრობლემებზე, გადმოგეცემოთ საჩუქრებს. თბილისში როცა იქნებით, აუცილებლად მოგეწყვით. ამიტომ 3 მაისამდე, ამოდი ცოტა რაღაც ისეთი თქმები რომ მოდის, იყოს 5 მაისამდე. როცა მეორე ლექცია გვექნება ობიექტივის ფზე, იქაც ამას ვიტყვი. და ერთად გავაერთიანებ, იმიტომ რომ ძირითადად ერთი ჯგუფია და იქ შეიძლება სხვა სათაურები შემოგთავაზოთ. ამიტომ დაელოდეთ მეორე ლექციასაც, რომ შეიძლება ის უფრო მოგეწონოთ, ვიდრე ამერიკის კონსტიტუციის შესწორებებია. ამიტომ 5 მაისამდე შესწორება დაკავშირეთ ჩემთან, ან ისა და ისა ჩემი page-ი აქტიურად შევიდეთ, გამოიყენოთ ჩატის ფუნქცია, მოგწეროთ რემში კითხვა იქნება ამ ესესთან დაკავშირებით. ყველა ინფორმაცია მე გამოგზავნე ამ ჩატში და მე გთავაზობთ, რომ აი ამ შესრულებაში მიიღოთ მონაწილეობა. თქვენც უპირველეს ყოვლისა მეც გაიგებთ კონსტიტუციური შესწორებების შესახებ, აი კითხავთ, თქვენსაც დააფიქსირებთ, დაფიქრდებით და ასევე დაგიფასდებათ ეს შრომაც და გამოგეცემათ ძალიან საინტერესო ორი კომიქსი, რომელსაც ასევე გამოიყენებთ სამომავლოდ სასტიკეთო და კარგი ინფორმაციის მიღებასა და გააზრებაში. ხო, არ გამოგჩეთ რომ მოიწონოთ ჩემ გოლი, თუ გაქვთ სურვილი, იმიტომ რომ ძალიან კარგი შესაძლებლობები გქონთ და გაიცნობთ და მიიღებთ უფრო მეტ ინფორმაციას როგორც ამ ფილოსოფიის, ასევე ამერიკული ღირებულებებისა და ზოგადად სისტემის შესახებ. სულეცი ყოველს მიდოდა მე დღეს მესაუბრეთ თქვენთან, თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა, შეგვიძლია დაგვისვათ, ასევე შეგვიძლია აი ამ სლაიდზე გადავუყოთ ფოტო. რა რა ვიცი, შემდგომ რო რამე დაგჭირდეთ, ამ სლაიდზე არის თითქოს ყველაფერი ასახული, მაგრამ მაინც შეგვიძლია გადავუყოთ ფოტო ამ კითხოთ page-ზე. ფონტის ზომები რა იქნება და ამ შემდეგ ამ ვებს არ ვაქვს ყურადღებას, თავარია რომ მას ისეთ დააწერო თქვენი ასვი წარმოჩინოთ კეთილი. აუცილებლად დაგიფასდებათ ეს შოუ. შეკითხვები ხომ არ გაქვთ? ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ დაგვიჩვენეთ ესეთი საინტერესო, ასეთი საინტერესო თემაზე როგორ ვისაუბრეთ. მე გგონია, რომ კითხვები თუ არ გაქვთ, შეგვიძლია დავემშვიდობოთ. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, როდის არის შემდეგი ლექცია? ხვალ არის 9 საათზე შეხვედრა. მე რატომაც მქონდა 29 აპრილი, ივენჩიც 29 აპრილი წერია და ეს შეგვიძლია გავაკეთოთ. 29 აპრილი წერი. აი, მე მოდიში 29 აპრილს, აკი, მოდიში ამერია. ანუ ხუთშაბათსა 9 საათზე ჩვეულებრივად. ანუ ხუთშაბათს 9 საათზე შევხვდებით. ხო? კი. ანუ ესე შეგვიძლია გადაეცემა. კი. შეკითხვა არის ესეთთან დაკავშირებით, ყველა ეს შეკითხვას გადაეცემოთ ორი საჩქარი. გააჩნია რაოდენობას, მე ამაზე მივიღებ გადაწყვეტილებას, მე შევეცდები რომ მაქსიმალურად ბევრი გამარჯვებული ყავდეს. თქვენ დაწერეთ ესე, გამოგზავნეთ. ძირითადად შეთანხმება არის ხოლმე 2-3 ადამიანს გადავცემ ხოლმე, მაგრამ თქვენ თუ ასე ვთქვათ, უფრო ნახავ რაღაც რომ მეტია კარგი ესე, თქონდა იმ ადამიანებსაც გადავცემთ ამ კონკრეტულ წიგნებს აინედის ცენტრის საქართველოს სახელით. როცა თბილისში იქნება, სამწუხაროდ ჩვენ პოსტით ვერ გზავნით, თუ რეგიონში ხართ, შეგვიძლია მოწოდოთ აქაც, თუმცა ამიტომ ესეც შეგვიძლია გაითვალისწინოთ. ყველაფერი ინფორმაცია გაქვთ, თუ ხუთშაბათსაც შევხვდებით სხვა თემაზე, იქაც სხვა სათაურს გეტყვით, შეიძლება ის უფრო მოგვიწონოთ, შეგვიძლია დაელოდოთ იმის სათაურსაც და უკვე გაქვთ ინფორმაცია. ზედმეტი დამატებით შეკითხვები, საიდან მოიძიოთ და მე დავალოდები
5 მაისამდე მგონი ხო 5 მაისი თქვით დავდები 5 მაისამდე და მოხარული ვიქნები რომ ყველას დაგიბრუნოთ ფიდბექი ასე იყოს რომ მოწესეში და რაღაც არ შეთხოვოთ რომ ესე რანდომ სტუდენტი ვარ ვფიქრობ რომ ყველას უნდა ქონდეს რაღაც გარკვეული ფიდბექი თავის კონკრეტულ ნაშრომზე რომ რაღაც მეტი სამდაობა გაუჩნდეს ხო ესე არის სისტემაზე სახელმწიფო სისტემაზეც აი აქ რაც ნახეთ ამერიკის შემთხვევაში ხო როგორ აკონტროლებს ადამიანი სადაც უფრო მეტი კონტროლის მექანიზმი გაქვს, სადაც უფრო მეტი საშუალება გაქვს, რომ რაღაც გარკვეული მოითხოვო, იქ უფრო კარგი სისტემა გამოდის და ახაც თქვენ რომ მომთხოვთ რომ რაღაც გარკვეული ფიდბექი მოხდეთ, უფრო ჩემი გადაწყვეტილებას უფრო რაღაც დობით იქნება აღჭურვილი, ხო? ასეა ნებისმიერ სფეროში, ამიტომ წარმატებებს გისურვებთ და შევხვდებით ხუთშაბათს, იქ უფრო საინტერესო და ახალ თემაზე ვისაუბრებთ, ამიტომ აუცილებლად ჩამოგვირთვით, რომ გავეცნოთ ამ ახალ ფილოსოფიას, რომელსაც ახალ საქართველოში, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში უფრო გაქტიურდა, რომელსაც ვქვია დედამიწაზე ცხოვრების ფილოსოფია ან სიყვარულის, სიცოცხლის სიყვარულის ფილოსოფია, საკმაოდ ესეთი დამაინტრიგებელი სახელი, ამიტომ შემოგვიერთეთ და გაიგეთ რას ნიშნავს ეს და რატომ უნდა გვიყვარდეს ზოგადად სიცოცხლე. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ხუთშაბათს, რასაც ჩვეულებრივად შევხვდებით ნახვამდის. ნახვამდის დიდი მადლობა ვადნო ირაკლი. კარგად იყავით. ნახვამდის მადლობა დიდი. მადლობა დიდი.